ყველაზე კარგი მოგონება ის მქონდა, რომ ძალიან კარგი მეგობრები მყავდა ბაღში და ყოველთვის ვინქსები რო არიან. ხო იცით? ვინქსები? აა, ვიცი! ძალიან მიყვარს. ძალიან მიყვარდა ერთი პერსონაჟი, ესა რა ქვია? რომელი? სახელს ვერ ვქნებ, მაგრამ მუსიკის. წითელი ძმა ხო არ მუსიკის მუზა. ხო, მუზა. შენც მაგას გავხარ. მადლობა. ხო და ყოველთვის მინდოდა ხოლმე რომ ეგ ყოფილიყავ, როცა ვთამაშობდით და ყოველთვის ეგ ვიყავი. და არასდროს არ ქონიათ მაგაზე პრობლემა არა და ანუ ბაღში ყველას ეგ მოსწონდა და მეთქი I'm special, I'm special და ძალიან აი. მერე? ხო და მოიცა გავიხსენო. ერთხელ გოგოსთან მომივიდა ჩხუბი მაგის გამო ბაღში. რატო? იმიტომ რომ ეგ უნდოდა რომ ყოფილიყო. მერე? No. არა, შანსი არ არის. შანსი ნული, ეგ ჩემი არის. That's my line. Of course. Yeah. Whoa, whoa, whoa. და მერე რა ქენი? Well, მერე მოვილაპარაკეთ. Yes, მოვილაპარაკეთ. და მერე მე ვიყავი მუზა და ის იყო, რა ქვია იმ შავ ფერიას? არ მახსოვს მართლა, მაგრამ ძალიან ლამაზი გოგოა ეგეც. ხო, ხო. მაგრამ არავის არ მოსწონდა რატომღაც და ეგ ძალიან რასისტული მეჩვენება. და ნუ ხართ რასისტები ხალხო. Yes.